ოქროს, ვერცხლისა და სპილენძის შენადნობების წარმოების და ექსპორტის მოცულობა 2011 წლიდან შემცირდა. ამის შესახებ საქართველოში ოქროს მოპოვების და გადამუშავების დარგში არსებული პრობლემების განხილვისას ისაუბრეს. საყდრიში წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიის მფლობელი კომპანია RMG Gold მიიჩნევს, რომ წარმოების მოცულობის შემცირება მადანში ოქროს შემცველობის საგრძნობი კლების და წარმოების მასშტაბის გაფართოების ხელოვნური ხელშემშლელი ფაქტორებითაა გამოწვეული. დღეს შევიკრიბეთ იმისთვის და მოვიძვეთ ეკონომიკის ექსპერტები, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციის და SIP-ის ეგიდით, რომ განვიხილოთ ეს პრობლემები, შარშანდელი მონაცემების მიხედვით უკვე როგორც გადახდელი გადასახადების კუთხით, ისე განხორციელებული ინვესტიციების კუთხით, რაც შესაბამისად ჩვენ გვამოგვი ექსპორტზეც აისახა, არის შემცირება. ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფომ სწორი პოზიცია ჩამოყალიბოს RMG Gold-თან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის საწარმო, რომელიც საქართველოს საექსპორტო პოტენციალის პრაქტიკულად 10%-ს ფლობს.